ციხის საჭიროებიდან გამომდინარე ქალაქის მერმა და მისმა თანამშრომლებმა უნდა გასაზღვროთ, უნდა გაიზარდოს თუ არ უნდა გაიზარდოს. მე თანხმობთ, არა, რომ თვითონ ადგილოზე უნდა გამოიკვლიოს საჭიროება, ფიქრობ. მაგრამ მე ერთ ჯერონად კომპეტენტურად ვერ ვიტყვი, უნდა გაიზარდოს თუ არ უნდა გაიზარდოს. ჯერთი ციხემ თვითონ უნდა იმუშაოს, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი ხალხი ხავთ, კოლექტივი კარგია. Და შემდეგ გაუცილებელია, რა თქმა უნდა, ქალაქის დაეხმარო. Არ უნდა შეუმცირდეს საკმაულისი რაოდენობა ზამთრის პერიოდში, აი ეს ერთი კრიტიკული მომენტია და დანარჩენი მე მგონი თუ გამოიყვანს ისევ ქალაქი თავის ბიუჯეტით და მდგომარეობიდან, შემდეგ თავისავ შეუსიბლად შეინახავს უშუალო ციხე. Რატო უნდა შეუმცირდეს? რაბაც რო შეუმცირდეს, ეგ იგი ჩათვალე რო დაიკარგება ეგ რაბათიც. ნიროს, ეს არის სამცხე ჯავახეთის სახე, რომელთაც დღეს თითოეული ახალციხელი, თითოეული სამცხე ჯავახელი ვამაყობთ და ეს არის დიდი სისულელე, რასაც აკეთებენ უმცირებენ და საერთოდ შეიძლება ასე გავიგეთ ჭორის დონეზე, რომ საერთოდ აღარ ფუნქციონირებდეს. პირიქით, უნდა გაეზარდოს 400 კი არა, 800 000-იც უნდა ქონდეს, იმიტომ რომ სოფლიო ახალციხის სამცხე ჯავახეთის და საქართველოს სახეს ხედავს ჩვენი ციხით. ამაზე დიდი უნიკალური ძეგლი რა გვაქვს საქართველოში. ეს ციხე არის ჩვენი ქალაქის კუთვნილება, რომელიც ჩვენ ქალაქს ალამაზებს და ამშვენიერებს. აქამდე სანამ ეს ციხე გაკეთდებოდა, იყო ნაგვის ბუდე. ეხლა მართლაც შვენიერია, გალამაზდა, ტურისტიც მოდის. ყურადღება რომ უნდა მეტი მივაქციო და ყურადღება რომ უნდა დავუთმოთ ამ ციხეს, ეს ფაქტია. და ეხლა ეს ხელისუფლების გადასაწყვეტია. ეხლა რა ვიცი, ჩვენია, ასე თქვია, ჩვენია და უნდა მივაქციოთ ყურადღება და